მოგაცრავად. შეიძლება ერთი კითხვა დაგისვათ? მხოლოდ ერთი კითხვა. მოგაცრავად. შეიძლება ერთი წუთი? მოგაცრავად. შეიძლება? არ მცალია. ერთ კითხვაზე მიპასუხეთ მხოლოდ. როგორც ხედავთ, ჩვენმა მცდელობამ უბრალოდ უწყინარი კითხვა დაგვესვა გამრავლებისთვის და პასუხი მიგვეღო უშედეგოდ ჩაიარა. არადარა საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა და გათვალისწინება ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთი უმთავრესი ფუნქციაა. ერთ-ერთი ყველაზე რთული რამ რაც ჩვენ საქმიანობას ახლოს არის ის რომ არის ქუჩის გამოკითხვა უბრალოდ იმიტომ რომ ხშირად გვიწევს ადამიანების დარწმუნება იმაში რომ თქვათ ჩაგვეწერონ გვითხრან ის აზრი და აფიქსირონ მათი აზრი რასაც ფიქრობენ მიდიხარ ადამიანთან მიკროფონით შეკითხა დასმული არ გაგ და უკვე რაღაცა ისეთებს აკეთებენ და თავი მგონია რაღაც ხო იცი მასწავლებელი რომ მოდის ჯოხით ესეთი აა მოდი ჩქარა მიპასუხე ეგეთი არა და აბსოლუტურად უწინას შეკითხავს უსვამთ ხოლმე რესპონდენტებს რა არის მათი ასეთი ქცევის მიზეზი ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის ასე გაუბრალოებული ატრიბუტების მიკროფონის და კამერის მიმართ შიში თუ კონკრეტულ კითხვაზე კონკრეტული პასუხის გაცემის შიში ადამიანებს საერთოდ ზოგადად ყველაზე მეტად ის უნდათ რომ კარგი შთაბეჭდილება მოახდინონ ხოებზე ამიტომ შიში ვიდეო კამერის ამას უკავშირდება რომას ეჭება რამდენად კარგი შთაბეჭდილება მოახდინა ეკრანზე გამოჩენის შიშ სხვადასხვა მიზეზი იწვევს ზოგ საკუთარი გარეგნობის ზოგ საუბრის კომპლექსი აქვს ზოგსაც უბრალოდ შესაბამისი განწყობა არ აქვს თუმცა როგორც ფსიქოლოგები ამტკიცებენ მთავარი პრობლემა მაინც შეფასების შიშია შეფასების შიში ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა ადამიანების და ამიტომ ხშირად ადამიანები ჩვენ მოგუმართავენ იმიტომ რომ ხშირად სურთ თქვათ რაღაცის გაკეთება მაგრამ მესამე თვალი ერთვება შეფასების თვალი და მაშინ იბლოკებიან და ექმნებათ კომპლექსები და სწორედ ეს არის არასრულფასოვნების კომპლექსის ესე ვთქვათ კარგი დემონსტრირება კამერის წინაშე შიში როდესაც აქვს ადამიანს კამერისა და მიკროფონის დანახვისთანავე რესპონდენტს მღელვარება ეუფლება. ამიტომ ჩვენ გავითვალისწინეთ ფსიქოლოგის რჩევა და ვცადეთ წინასწარ შევთანხმებოდით რესპონდენტს ინტერვიუს ჩაწერაზე, თუმცა უშედეგოდ. ამიტომ თავარია მე საკუთარ მესთან მქონდეს ჯამრთელი ურთიერთობა. თუ მაქვს ჯამრთელი ურთიერთობა, მაშინ საკუთარ თავს კამერაშიც სწორად აღვიქვამ და სწორად ვაფასებ და ვღებულობ ისეც როგორიც არის. თუ არ მომწონს რაღაც პირიქით ვიდეო კამერა შეუძლია დაგვეხმაროს ამაში, იმიტომ შევაფასებ საკუთარ, ვთქვათ, ქცევას, საკუთარ მეტყველებას და შემდეგ შემიძლია კორექტირებები შევიტანო. ამიტომ ეს არის საუკეთესო საშუალება საკუთარ მესთან მუშაობისთვის. კამერა, მიკროფონი და ყველა ეს ატრიბუტი, რომელიც ჟურნალისტთან აქვს, ეს არ არის საშიში და მინდა უბრალოდ ვურჩიო მათ, რომ მათი აზრის გარეშე წარმოუდგენელი იქნება ჩვენი საქმიანობა. ამიტომ ჟურნალისტის დანახვისთანავე არ უნდა გაიქცნა და არ უნდა დაიმალო. პირველ რიგში შევიცოდოთ ის ჟურნალისტი, რომელიც გამოსულია ინტერვიუზე სანადიროდ და ჩავდგეთ მის მდგომარეობაში და მეორე რიგში ვურჩევდი იმას, რომ რაც შეიძლება მეტი ისაუბრონ და გამოხატონ თავიანთი აზრი. შეეცადეთ დაძლიოთ კამერისა და ეკრანზე გამოჩენის შიში. ნუ არიდეთ თავ ჟურნალისტებთან გასაუბრებას, რადგან დამარცხნეთ თქვენი აზრი ნებისმიერ თემაზე ჩვენთვის მნიშვნელოვანია. აა, უკაცრავად. შეიძლება ერთი კითხვა დაგისვათ? რა. რატომ?